communication and our underline that it's all the utmost importance for our it's the unique agreement. Ευρωπαρλαμენტის დელეგაციას თან განხილული იქნა საქართველოს ევროკავშირის შორის სტადებული ასოცირების ხელშეკრულების შესრულების და რეალიზების მიმდინარეობა, ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულება საქართველოს მხრიდან და ევროპარლამენტის მხრიდან ამ უმნიშვნელოვანეს პროცესში საქართველოს მხარდაჭერა. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წლის ბოლომდე მოხდეს ევროპარლამენტის მიერ ასოცირების შეთანხმების რატიფიცირება. ამიტომ ჩვენ დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ევროპარლამენტთან ძალიან მჭიდრო ინტენსიურ თანამშრომლობას და ის სტადებითი და პოზიტიური ძრები, რომელიც დღეს სახეზია ქვეყანაში, რეფორმების მიმდინარეობა და მათი შეუგზევადობა, უნდა აიხსახოს იმ ანგარიში, რომელსაც მოამზადებს ევროპარლამენტის წევრი ბატონი მამიკინსი.